საარჩევნო პროგრამაზე განცხადებას აკეთებენ ლეიბორისტები სასოშატვერაშვილის განცხადებით. მათი პარლამენტში მოსვლისთანავე აეგზალება უცხოეთის და საზღვარგარეთ რეგისტრირებულ მოქალაქეებზე მიწების მიყიდვა, ხოლო მათ ვისაც უკვე შეძენილი აქვს საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები, ექვსი თვის ვადაში უნდა გაასხვისონ საქართველოს მოქალაქეზე, სანაცვლოდ კი კომპენსაციას აიღებენ. მისივე განცხადებით აღნიშნული კანონპროექტი მიღებულია ევროკავშირში შემავალ ქვეყნებში და არ წინააღმდეგება საერთაშორისო პრინციპებს. აი ამ კანონ პროექტის მიხედვით, თუ კი ის მიღებული იქნება და ძალაში შევა, პირი, რომელიც საქართველოს მოქალაქე არ არის, ეკრძალება სასოფლო სამეურნეო მიწების ყიდვა და გაყიდვა, ხოლო პირებს, რომლებსაც უკვე აქამდე შესყიდული აქვთ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა, 6 თვეში ვალდებულნი არიან ის გადაუფორმონ საქართველოს მოქალაქეობის მქონე პირს. ამით ჩვენ გავაკეთებთ საქმეს, რისთვისაც იბუზოდა დიდი ილია.